მეფიქრობ ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის და საპარლამენტო გუნდის ახსნა განმარტება იყო იმის თაობაზე თუ აი ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების გამო გარკვეული გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მე სიმართლე გითხრათ არ ვიმყოფებოდი საქართველოში ამ პერიოდში, მაგრამ ვიცი რომ ესეთი პოლიტიკური მოტივით დღეს არესწრება გარკვეულ ცდომებს. Ჩვენ ალბათ შევიკრიბებით ახლოს პერიოდში და მიიღეთ გადაწყვეტილებას, როგორ მოხდება საპარლამენტო მუშაობის გაგრძელება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აქამდე პრაქტიკულად ეს ფრაქცია ყველა ასეთ განხილვაში საკომიტეტო თუ კომისიების მასშტაბით იღებდა ძალიან აქტიურ მონაწილეობას. ჩვენ შეთავაზებებიც გვაქვს იგივე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის, ანუ ერთობლივი მუშაობის და აქედან ამბლოდ არ გამოურიცხავთ ჩვენს თავს, როგორც აქტიური პოზიციის მქონე პოლიტიკურ ჯგუფს. ამიტომ ჯერჯერობით ეს გადაწყვეტილება მიღებული არ არის და თუ კი იქნება ამგვარი საშუალება იმისა, რომ კონსტრუქციული მუშაობა წარიმართოს და ეს არ იყოს რაღაცა მუდმივი დაკავებების ფონზე, თქვენ იცით, რომ ამ გადაწყვეტილებას მიცა სტიმული სწორედ მერის თანამშრომლების თანამშრომლებზე განხორციელებულმა სპეცოპერაციამ, რამაც გამოიწვია, მე ვფიქრობ, არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც საკმაოდ ძაფრი რეაქცია. და თუ კი იქნება ამის საშუალება, რომ ყოველდღიურად ჩვენ არ იქნებით ამ საქმეებით დაკავებული, ნამდვილად ჯობია, რომ დავკავდეთ საპარლამენტო საქმეებით. ჯერჯერობით ეს არ არის გადაწყვეტილი, ალბათ უახლოეს პერიოდში იქნება ამაზე ჩვენი ფრაქციის შეთანხმება. მე ვფიქრობ რომ არჩევნების დანიშვის თემა უკვე ძველია და არ გონია საზოგადოების ინტერესი წოვდეს. გაცხადდა, რომ იყო ტექნიკური შეცდომა, დღეს არჩევნების დრო არის, ხო, ვისაც როგორ უნდა იმას იფიქრებს და ძალიან ბევრი აზრი და სპეკულაცია შეიძლება მოყვეს, მოყვდა, მოყვა კიდე სამ საკითხს, მაგრამ თავი ის არის ჩემი აზრით, რომ ჩვენ ვიცით, როდის ჩავატაროთ საპრეზიდენტო არჩევნებს. თავი ის არის, რომ ჩვენ შევძლოთ ქვეყანაში ნორმალურ გარემოში ჩავატაროთ საპრეზიდენტო არჩევნები. ეს უნდა იყოს დღეს ყველას მიზანი და უპირველეს ყოვლისა ხელისუფლების. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალური მოძრაობა ატარებს, როგორც ვთქვით, პრაიმერის პირველი რაუნდი ჩატარებულია, ეხლა არის მზადება შემდეგი რაუნდებისთვის. ეს პროცესი ჯერჯერობით მიმდინარეობს ნორმალურად და იმედი მაქვს, რომ არ იქნება არც მომავალში ხელის შეშლა. ჩვენ ის ხრევ მიესალმებით ყველა იმ ღირსეულ კანდიდატს, რომელიც თავის თავს კიდევ ამ პროცესში, ასე ვთქვათ, წამოაყენებს. ჯერ კიდევ დრო არის, სახელდება სხვადასხვა კანდიდატურები, გვარები. მთავარია მინდა ხაზი გაუსვა, პროცესი იყოს მაღალი სტანდარტით. ოქტომბრის შემდეგ ჩვენი სტანდარტი კიდევ უფრო უნდა გავზარდოთ და საქართველოს მოსახლეობამ აირჩიოს პრეზიდენტი, რომელიც იქნება სასარგებლო მისი ქვეყნისთვის და კარგია, თუ კი აქ გარკვეულ პოლიტიკურ ძალთა ბალანსიც იქნება. ყველა პარტია თავის კანდიდატის გამარჯვებაზე ფიქრობს და უნებრევია ასე ვარ ჩვენც. მე ვერ გეტყვით, ახლა ნამდვილად ციფრებს ვერ დავასახელებ. საერთოდ პოლიტიკაში ასეა, ხო, ყველას რაღაც შანსი აქვს და როგორ იცვლება ვითარება, ზოგჯერ ზოგადად წარმოსადგენია. ახლა ჩვენ ვადევნებთ თვალყურს მაგალითად ეგვიპტის მოვლენებს, არა? იმ ადამიანებმა, ვინც დაახლოებით ერთი წლის თუ ცოტა მეტი ხნის წინ ასეთივე ზარზმით აირჩიეს პრეზიდენტი, ეხლა ეს პრეზიდენტი ჩამოაგდეს და ამაზე იმობენ დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში. ამიტომ იცვლება ელექტორალური განწყობები, იცვლება გარკვეული შეხედულებები. მე არ ფიქრობ იმას, რომ ჩვენთან დრამატული სცენარით განვითარდება ახლა მოვლენები, მაგრამ შეიძლება ვიღაც პოპულარობა დაეცეს, პოლიტიკური ზოგიერთი პარტიის პოპულარობა იმგვარი არ იყოს, როგორც იყო თქვა რამდენიმე თვის წინ უპირველეს ყოვლისა საგანმანათლებლო პარტიის, და ეს თავისუფლად შეიძლება ისახოს საპრეზიდენტო არჩევნების შედეგზეც. თუმცა ახლა მე პროპორციას ვერ ვიტყვი ნამდვილად. ახლა მე ნამდვილად არ შემიძლია დავასახელო სხვა
politicuri jucăpăbiș candidatăbe articineva, ceam gând corectului, eșa zgomotobă, munda gândat cu toți swimari, zgirseule, vise axmeti șansi dat, greș halchit cu toți să cartoșii arciunebiș bedzda eșa riscarg. Odi tream arciunebze amotorot, beuris xasa kitchi, arat xuarari însă interesat cu toți. Baton. Ce nu își vine? Da, uite, sam să curăț gândschadeba, îi coase, scuă gândschadeba biet, îmi informații scuălu bazar, omenit mega machinia, am concretul tânxebtan, răz gaiți moda, da să cum biet, sam să curăț tu programis mier, arăt teri cașiri arăx, ce muncere nu băs parte istuș, pentru că sus scuă da scuă rămâres. Dar el ce nu tu a fi corai me, când astumân arăs sori. Amazon როგორც ვიცი აღძრულია საქმეც მიმდინარეობს გამოძიებაც და ზოგადად ამ პროგრამას უკავშირდება დღეს დაუკავშირდა ვანო მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობაც ზურა ჭიაბერაშვილის ბრალიც და ასე შემდეგ ასე რომ საკმაოდ გახმაურებული თემა გახლავთ ამიტომ როგორ მოხდება ახლა დაკავშირება და თქვა პოლიტიკურ ოპონენტს ამ შემთხვევაში პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ ამის განხორციელება აქ ორც იყო საუბარი რა ჩემოწერილობებზე ლაპარაკი დღეს ეს აბსოლუტურად განსხვავებული რამ არის ერთია ვიღაცა ხელფას იღებდა და შეიძლება საერთოდაც არ იცოდა აბსოლუტურად პარტიის ოფისის შესახებაც ან შეიძლება სად სხვა პარტიის წევრიც იყო ეს გამორიცხული ამდენ არ არის ამიტომ ეს უნდა დადგინდეს გამოძიებით და გამოდადგინდეს მოკლებით და არ უბრალოდ განცხადებით რომ ეს ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის შემოწირულობის სახით. Მე ფიქრობ რომ ეს ასე არა. Მე გავეცე ამას რა მგონი პასუხი. Მე თქვი საკმაოდ კაფეობთ რომ ერთმანეთისგან დაშორებული საკითხებია. შემოწირულობა და სადღაც გაცემული ხელფასი. Სულ სხვა რამ არის. Nu picrob, când am urcat la Europa, tu s-a arătat capiot. Informul nu e bine, o gândesc de bun rom. S-a dat gândesc mult, chiar pasi, vigați tu se ceai toala. Și am întors la bătut, mă întors la și am întors la bătut. Da, sus, cu adevărat, s-a gătit hebi. Tu vine, nu cane, nu s-a dat chiar pasi gândesc, este de asta de bun, da, robot, tu ești damut de bun, vine rom, s-a zis schvate, magra, am zis mirma. Și am întors la bătut, nu cane, nu stă, am zis da, ce de bătut. Ale să rezolv, da, s-a putut, da, uite, s-a putut, mie. Am nimartulebit, ce s-a gărit politica, bună grevia, s-a gărit și acum pe sa ministru Mușov, da, albat, că e de o proactivă, dacă au deba, s-a gărit și pe Helicopter, e greb, zgat, scot, leba, ce în perioci, s-a vizit un regim, e bine, cu țalien, liberal, urer, ați hălțut, scop, dar, gurt, business, gani tareba, s-a să-i turismis, gani tareba, da, mi-a dat gita, turiste, bis, raudene, bis, da, tu ari, zdreses, țina perioci, da, hurțele bune, ghive, campanii, s-a reclamat campanii, tu în politicis, ședegi gahlaut. Chiar mi-a zis, dați-vă teleba, mi-a rebulia, ratkma unda, uțați, Iran Tanaris, dacă au șirubit salbari, s-a trebuit să mă bie, mă vreau, acum da, grai ho salbat, usap trebuie să agit hebida, se te business is da, mi-a zis, că turismi s-a agit hebida, economicuri s-a agit hebida, am zis, ce s-a bamisat, ori nu m-ar tulebit, unda imușau, ce s-a bamisma, competentul meu s-a format. Tom Rom, șeleba, cu care niște turiste au bisrdat didi în jos, magram, mi-a zis, nici nu sunt măsuri, au celebrat, dar acte bun, da, ești obodez. Am zis, eu m-aș obodez, deci s-a bamis s-a format, am zis, gamoc, și eu acte obodez, da, s-a ieșit, pire, bis, identificare, bă, mohtes. Deci, heba, Iranul e business, e heba, tu nebis mieri business, ce om nebis mieri, mi tu metezi, dre, sa cartonul și arse bule. Economicul, vitare, vine, gaun, vinare, business, și deba, zale, seriozule. Halișeț obada, investiții, și erdeba, seriozul curat treba. Cămaton.
თქვენ ეუთოზე აღარ გეკნებათ ალბათ ეს ხომ თუ ეს თემები გავლილი გონა ხო რა არის ჩანდა ცოზე რა კი ბატონ მე ჩვენ ჯანდაცვის ამ გაფართოებულ პროგრამებთან დაკავშირებით გვექნება ბუნებრივი საგანგებო მონიტორინგი ჩვენ ფიქრობთ რომ იდეა თავისთავად ყოველთვის კარგია და ყველა ქვეყანაში სადაც ცხადდება რომ ყველასთვის იქნება კარგი ჯანდაცვა მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია რომ იმ მაჩვენებლებით რომელიც დღეს არის საშემოსავლო ნაწილში იმ ზრდით თუ უფრო სწორად შეჩერებით ეკონომიკური ზრდის რაც არის დღეს საქართველოში იმ ინდიკატორებით რომ მაგალითად კერძო სექტორში ამ კვარტალში შემცირდა დაახლოებით 40,000-ზე მეტით სამუშაო ადგილი და ბოლო მონაცემები 115 პუნქტით შემცირდა კერძო სექტორში ხელფასი ეს არ იძლევა იმის პროგნოზს რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ გვექნება იმგვარი ფინანსური შესაძლებლობა ქვეყანაში რომ უნივერსალური ჯანდაცვა იყოს ხარისხიანი და კარგი ყველასათვის და იყოს კარგი პაკეტი. ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან სერიოზული ნაკლი იქნება მედიკამენტების ნაწილი, ძალიან სერიოზული პრობლემები იქნება სწორედ იმ კუთხით, რომ უტილიზაციაც გაიზრდება და ამ პირობებში ძალიან ბევრი ადამიანი მოითხოვს სწორედ სერვისების მიღებას, სერვისების ხარისხი ერთია და მოცულობა მეორეა, ამიტომ ჩვენ არ გვინდა მოხდეს ისე, რომ ეს საყოველთაო გადანაწილება იყოს მცირე და იყოს ყველასთვის ამაზე ადრეც ჩვენ გვითხოვს. და ადამიანებს ისევ დაჭირდათ უმეტეს შემთხვევაში საკუთარი ჯიბიდან გადახდან თანხების. ამიტომაც კარგია ის რომ ყველასთვის მშობიარობა უფასო იქნება, შეიძლება ამან გარკვეული სტიმული მისცეს დემოგრაფიულ განვითარებას, მაგრამ ეს უკვე გრძელვადიანი საკითხია, მაგრამ მაინც უფრო სამართლიანად მიგვაჩნია ჩვენ რომ იმ ადამიანებს კი არ მოწევთ დამატებით ფული ვისაც ეს არ ჭირდება თუნდაც მშობიარობისთვის და მაგალითად 500 ლარი დაუფინანსოთ ყველას. არამედ ჯობია 700 ლარი დაუფინანსოთ მას ვისაც უჭირს, ვისაც წყობა ჭირდება, ვისაც მეტი დახმარება ჭირდება, ვიდრე ფასდაკლება გაუკეთოთ შედარებით უფრო შემოსავლიან მოსახლეობას. ეს ამ ნაწილში. მით უმეტეს, როდესაც მთავრობა მაგალითად დევნილების შემწეობის კუთხით განაცხადა, რომ ისინი მხოლოდ იმ დევნილებს დაუტოვებენ შემწეობას, ვისაც დაბალი შემოსავლები აქვთ. ანუ ორგვარი რომ მიდგება რა, ერთ შემთხვევაში დაბალ შემოსავლიანებს ზრუნავთ, რაც მიმაჩნია რომ სწორია, და მეორე შემთხვევაში ვაცხადებთ მთელი რიგი მიმართულებით საყოველთაობას. ძალიან საფრთხილია ასეთი მიდგომები, იმიტომ რომ შეიძლება ეს განცხადებები დარჩეს განცხადებად, სურვილი და რეალობა იყოს სხვა. ჩვენ მიხედავთ იმისა, რომ ოპოზიციას წარმოადგენთ, გვინდა ნამდვილად მეც როგორც მოქალაქეს, რომ საქართველოში ქონდეს კარგი ჯანდაცვის სისტემა და ბევრი კიდევ სხვა სიკეთე, თუმცა ჯერჯერობით რასაც ვხედავთ ჩვენ ეკონომიკურ ნაწილზე ნაკლები ყურადღება, მეტი ყურადღება სწორედ პოლიტიკურ ანგარიშსორებაზე, არამით არის დაკავებული დღეს საზოგადოება, აუცილებლად მინდა აღნიშნო კრიმინალის ძალიან შემოშფოთებელი ფაქტები, რაც ამ კვირაში არის, რამდენიმე უკვლელობა მოხდა ყოველდღე რაღაც ბანკებზე თავდასხმა და ასე შემდეგ და ამ მხრივ ტენდენციები არც თუ ისე საყარდიელოდ მეჩვენა. ეუთოს რეზოლუციის შესახებ ამ დღეებში ბევრი ინფორმაცია იყო. მინდა ვთქვა, რომ ამ რეზოლუციაში არის საკითხები, რომელიც პოზიტიურია საქართველოსთვის და არ იმგვარი, რაც კრიტიკულად იქნა აღმული. რაც შეეხება მისიის აღდგენას, ეს არ არის ახალი საკითხი. ბოლო 3-4 რეზოლუციას ვიტყვი, ბოლო წლების ყველგან იყო აღნიშნული ჩვენი მოთხოვნით და დღესაც ბოლო სტამბულის რეზოლუციაში ეს არის. ჩვენ კონდა გარდა ამისა მოლაპარაკებები ასევე დელეგაციას პრეზიდენტთან, ეუთოს გენერალურ მდივანთან და სხვებთან და თუკი გაფართოვდება ეუთოს მისია, უნდა დაკარი მთავარი პირობა, ეს უნდა იყოს ტერიტორიული მთლიანობის პრინციპის შენარჩუნებით და არა ვთქვათ იგივე მონიტორინგში ევროკავშირის მისიის ჩანაცვლებით. ანუ მისია უნდა არსებობდეს საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენი სურვილი ამგვარია და სწორიც არის იმ საზღვრებში, რაც არის აღიარებული საერთაშორისოდ. იგივე მას უნდა ქონდეს უფლება აფხაზეთის ტერიტორიაზეც და ცხინვალის რეგიონშიც ასე ვთქვათ ოპერირების. Ну, ამაზე არასოდეს რუსეთი არ თანხმდებოდა და ეს იყო ყოველთვის წინააღმდეგობრივი. თუმცა თუ არსებული საშუალებები თეუთო გააფართოვებს მონიტორინგს, მათ შორის დემოკრატიის საკითხებზე, მათ შორის სხვა თემებზე, ეს რა თქმა უნდა ცუდი არ იქნება.